მოგესალმებით დღეს 12 სექტემბერია უყურებთ კურიერს 10-ზე ახალ ამბებს მარიკა გოციძე გაგაცნობთ. საკონსტიტუციო სასამართლოში პრეზიდენტის იმპიჩმენტის მოთხოვნით განაცხადი უკვე გადაგზავნილია პრეზიდენტის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოს 80 დეპუტატი მიმართავს უმრავლესობის წევრების ხელმოწერების საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა უკვე დაადასტურა. საკითხის განხილვა სასამართლოში ერთი თვის ვადაში უნდა მოხდეს, ამის შემდგომ კი დაუბრუნდება პარლამენტს. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ პრეზიდენტის მიმართ წარდგენილი ეს მოთხოვნა ცუდად აისახა ევროინტეგრაციის პროცესი, ამიტომ ხელისუფლების ოპონენტების უმრავლესობა იმპიჩმენტის მხარდაჭერას არ აპირებს. მიზანი არის საპოტაჟი ჩვენი ევროპული მომავლის, იმიტომ რომ პრეზიდენტი ხელს უწყობს ჩვენს კანდიდატის სტატუსს თავისი ვოიაჟებით. შესაბამისად, აღმოცენებაში ეს ყველაფერი მხოლოდ ერთ მიზანს ემსახურება, რომ ჩაშალონ ის მოცემულობა, როდესაც პოლიტიკური გადაწყვეტილების გამო შესაძლებელია კანდიდატის სტატუსი მოგვცე. ასიხმის მოგროვება ვერ ხერხდება, ეს თვითონაც იციან და მაშინ რა არის ეს თუ არა მიზანმიმართულად ევროინტეგრაციის პროცესის დაზიანება. ამას გაგრძელება როგორც ასეთი არ ექნება. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციის უხეში დარღვევის ფაქტი რეაგირების გარეშე არ უნდა დარჩენილიყო. მმართველი გუნდის შეფასებით უმაღლესი თანამდებობის პირებისთვის კანონის დაცვა აუცილებელი პირობაა. შესაბამისად, მიიჩნევენ, რომ ამ საკითხის სამართლებრივი გზით გადაწყვეტისთვის იმპიჩმენტი საუკეთესო შესაძლებლობაა. საკმაოდ მძიმედ დაირღვა საქართველოს კონსტიტუცია ქვეყნის პრეზიდენტის მხრიდან, რასაც რა თქმა უნდა შესაბამისი რეაგირება მოყვა დადგენილი კანონის მიხედვით. საქმე ეხება იმპიჩმენტს, რომლის პროცედურებიც არის დაწყებული. უმრავლესობას იმპიჩმენტისთვის საკმარისი ხმები არ გააჩნია, თუმცა ის არ გამორიცხავს იმას, რომ იმპიჩმენტის განხილვის მომენტში იყოს შესაბამისი ხმები. საკონსტიტუციო წარდგინებასთან დაკავშირებით ყველა დოკუმენტაცია კანონით გათვალისწინებული ყველა ფორმალობა პარლამენტში უკვე დასრულებულია და ეს წარდგინება გადაეგზავნა უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს. იქ ალბათ უკვე რეგისტრაციაში გატარდება და შემდეგ ერთი თვის ვადაში მოხდება ამის განხილვა. სწორედ იმპიჩმენტი არის ის პროცესი, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ სამართლებრივი გზით მოხდეს ამ საკითხის გადაწყვეტა. ევროკავშირს სურს იხილოს საქართველოს წარმატებული ევროპულ გზაზე. ამ სათაურით ვრცელ სტატიას ჟოზეფ ბორელი აქვეყნებს. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში საქართველოში მის პირველ ვიზიტს აღწერს და აფასებს. ვიყავი საქართველოში, რომ მეთქვა საქართველოს ლიდერებისა და მოქალაქეებისთვის, რომ საქართველო ეკუთვნის ევროპულ ოჯახს, თუმცა კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მოსაპოვებლად საქართველოს სჭირდება მნიშვნელოვანი პროგრესი პოლიტიკური ცხოვრების, დეპოლარიზაციის, დეოლიგარქიზაციის, მართლმსაჯულობის რეფორმის, საარჩევნო რეფორმისა და მედიის პლურალიზმში. საქართველოს ყავს ძლიერი ადმინისტრაცია და აქტიური სამოქალაქო საზოგადოება. მას აქვს პოტენციალი ამ ისტორიული ამოცანის მისაღწევად, წერს ჟოზეფ ბორელი. საბრძოლო მოქმედებები უკრაინაში ისევ გრძელდება. რუსულმა ძალებმა სუმის ოლქის 10 სასაზღვრო დასახლება დაბომბეს, დაშავდა ერთი ადამიანი და დაზიანდა ინფრასტრუქტურა. ოკუპანტებმა ხარკოვის ოლქში ვოვჩანსკის რაიონი артиლერიით დაბომბეს, რის შედეგადაც გაჩნდა ხანძარი, დამწვარია საცხოვრებელი სახლები. შეტევა განხორციელდა ხერსონის ოლქზეც, დაიჭრა 3 მშვიდობიანი მოქალაქე და დაზიანდა საგანმანათლებლო დაწესებულება. პარალელურად რუსეთში კურსკის გუბერნატორის თქმით, დრონმა ოლქის ტერიტორიაზე ასაფეთქებელი მოწყობილობა ჩამოაგდო, რის შედეგადაც დაზიანდა ინფრასტრუქტურა. რაც შეეხება საომარ მდგომარეობაში მყოფი ქვეყნის დახმარებას, საერთაშორისო მედიის ინფორმაციით ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი განიხილავს სახელმწიფო დეპარტამენტისა და პენტაგონის რეკომენდაციებს უკრაინაში დიდი დისტანციის კასეტური რაკეტების გადაზიდვასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარტნიორებმა ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი ჯარისკაცების საჭიროებები მოისმინონ. დარწმუნებული ვარ, შედეგი იქნება, როდესაც უკრაინის ტერიტორიის ზოგიერთ ნაწილში სიჩუმე და შედარებითი სიმშვიდეა, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ჩვენი მიწა, ჩვენი ქალაქები და სოფლები, რომლებიც თითქმის მუდმივად ცეცხლის ქვეშ არიან. ჩრდილოეთ კორეის ლიდერი კიმ ჩენ ინი ვლადიმერ პუტინთან შესახვედრად რუსეთში ჩავიდა. კრემლის პრესპიკერის დიმიტრი პესკოვის თქმით, საუბარი დელეგაციებს შორის ყოვლის მომცველი იქნება და საჭიროების შემთხვევაში ლიდერები კომუნიკაციას პირისპირ ფორმატშიც განაგრძობენ. პესკოვის თქმით, მეზობელი ქვეყნები რეგიონში არსებულ ვითარებას და ორმხრივ ურთიერთობებს განიხილავენ. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ჩრდილოეთ კორეის ლიდერის რუსეთში ვიზიტს ეხმაურება. სპიკერის მეთიუ მილერის თქმით, სახლდები მზად არის ყოყმანის გარეშე დაუწესონ ახალი სანქციები ჩრდილოეთ კორეასა და რუსეთს, თუ ისინი იარაღის გადაცემასთან დაკავშირებულ საერთაშორისო ვალდებულებას დაარღვევენ. Ჩვენ ყურადღებით დავაგვირდებით ამ შეხვედრის შედეგს. შევახსენებ ორივე ქვეყანას, რომ ჩრდილოეთ კორეის მიერ რუსეთისათვის იარაღის ნებისმიერი გადაცემა გაეროს უსაფრთხოების საბჭოს რამდენიმე რეზოლუციის დარღვევას წარმოადგენს. Ჩვენ რა თქმა უნდა საჭიროების შემთხვევაში ჩრდილოეთ კორეის მიმართ არ მოვერიდებით ახალი სანქციების დაწესებას. Თუ ევროკომისია არ განაგრძობს უკრაინული მარცვლეულის იმპორტის აკრძალვას, პოლონეთი დამოუკიდებლად მიიღებს გადაწყვეტილებას. ამის შესახებ პოლონეთის განვითარებისა და ტექნოლოგიების მინისტრმა განაცხადა. მისი თქმით, ქვეყანას არ აქვს იმის ფუფუნება, რომ უკრაინული მარცვლეული მიიღოს, რადგან ამით ადგილობრივი ფერმერები ზარალდებიან. მინისტრის განმარტებით, პრიორიტეტია ადგილობრივი პროდუქციის რეალიზება. ვალდემირ ბუდას თქმით, ეს გადაწყვეტილება მხოლოდ პოლონეთში იმპორტირებულ ხორბალზე გავრცელდება. და ისევ საქართველოში და სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საჯავახო ჩოხატაური ოზურგეთი ქობულეთის საავტომობილო გზის 31 კილომეტრზე ადიდებულმა ხევმა ხიდი და გზის სავალი ნაწილი დააზიანა. აღნიშნულ მონაკვეთზე შეზღუდულია მოძრაობა ყველა სახის ავტოტრანსპორტისთვის. გზის აღდგენის სამუშაოები დილიდან დაიწყო, უკვე მობილიზებულია შესაბამისი ტექნიკა. ოზურგეთის ჩოხატაურის მაგისტრალზე მოხდა გზის შავარდნა, უსაფრთხოების ზომები მიღებულია, გადაკეტილია პერიმეტრი და ხვალიდანვე დაიწყება სამუშაოები, რომ უმოკლეს დროში აღდგეს. მინდა უთხრა ჩვენს მოქალაქეებს, რომ პირველივე წუთიდანვე თვითმმართველობა, საკრებულოს დეპუტატები არიან ჩართულები მოსახლეობასთან პირდაპირ კომუნიკაციაში და ყველა ის პრობლემა, რაც მათ სჭირდება, ვცდილობთ რომ უმოკლეს დროში მოვაგვაროთ. მთავარი არის რომ მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრებიან. გურიაში გრძელდება პარტია ქართული ოცნების რაიონული ორგანიზაციების წარმომადგენლების ინიციატივით შეგროვებული ჰუმანიტარული დახმარების დარიგება სტიქიის შედეგად დაზარალებული მოქალაქეებისთვის. საკვები და პირველადი მოხმარების ნივთები მოსახლეობას საჭიროებისამებრ დაურიგდებათ. მუნიციპალიტეტებმა გვიან ღამით ჰუმანიტარული დახმარება კახეთისა და შიდა ქართლის რეგიონებიდან მიიღეს. ქართული ოცნების შიდა ქართლის საოლქო ორგანიზაციებისა და ადგილობრივი გუნდის მხარდაჭერით გურიის რეგიონში სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობისთვის ჩამოვიტანეთ ჰუმანიტარული დახმარება, სურსათი და პირველადი ჰიგიენური საჭიროების ნივთები. უდიდეს წუხარებას გამოთქვათ დაღუპულთა მიმართ, უსამძიმრებთ მათი ოჯახის წევრებს და სრულიად საქართველოს. მსგავსი დახმარებები რა თქმა უნდა კიდევ გაგრძელდება შემდგომშიც. ლანჩხუთისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტებში სტიქიის შედეგად დაზარალებულ მოქალაქეებს ხელისუფლების წარმომადგენლები ხვდებიან. ადგილზე იცნობიან ვითარებას და მოსახლეობას ჰუმანიტარულ დახმარებას გადასცემენ. ამ ეტაპზე სტიქიის შედეგად დაზარალებულ 600 ოჯახს უკვე გაეწია დახმარება, თუმცა ზონაში პრობლემები ჯერ კიდევ რჩება. ელექტროენერგია არ მიეწოდება სოფელ კოკაც და წიაღობნის 40 ოჯახს, ხოლო ბუნებრივი აირი არ მიეწოდება 731 აბონენტს. სტიქიის ზონაში მობილიზებულია ენერგოპროჯორჯიას და სოკარ გაზის ჯგუფები, მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები ლანჩხუთისა და ოზურგეთის სოფლებში, სადაც მეწყრული პროცესები განვითარდა, მუშაობს მძიმე ტექნიკა ცოცხალ ძალასთან ერთად. ჩამოწვა ზვავი, მოგვაყენა ზარალი, ჩახერგილი ვარ წინ და უკან. დაბზარულია ყველაფერი. ხელისუფლებიანს დაგვეხმარნენ, მადლობა დიდი ყველას. ყველა ჩვენი გასაჭირი გულთან მიიტანეს. ლანჩხუთისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტებმა სარეზერვო ფონდებიდან მოახდინეს თანხების მობილიზება, რითიც შეძენილი იქნა საკვები პროდუქტები და პირველადი საჭიროების ნივთები, რომლებიც ამ ადამიანებს ესაჭიროებათ. ასევე პარტია ქართული ოცნების რეგიონული ორგანიზაციების ხელმძღვანელების მხრიდან იქნა მობილიზებული ჰუმანიტარული ტვირთი. დავდივართ ოჯახებში და რაც შეიძლება დახმარებას უწევთ. ზოგ ოჯახებს ურჩევთ, რომ დატოვოს ის ადგილი, სადაც საშიშროება გამოიხატება, რომ კიდევ არ გამეორდეს იგივე სტიქია. ზოგი გვეთანხმება, ზოგი სასტუმროში გადაყავს ადგილობრივ ხელისუფლებას, ისე რომ არც ერთი ოჯახი არ დარჩება უყურადღებოდ. ადგილობრივი ხელისუფლება ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად აგრძელებს დაზარალებულ მოსახლეობასთან შეხვედრას. ასევე შეძლებს დაგვერდათ ეხმარებით და მინდა აღვთქვა და დაუპირდე ჩვენს მუნიციპალიტეტის დაზარალებულ მოსახლეობას რომ არც ერთი ადამიანი რა დარჩება უყურადღებოდ ყველ განბილენ და შეძლებს დაგურა ყველას დაეხმარებიან. Rtuali aktiur fazeshi shedis Kaxetis regionshi დღის მდგომარეობით ღვინის საწარმოების მიერ უკვე გადამუშავებულია 45000 ტონამდე ყურძენი. Ამ ეტაპზე აქტიური რთველია დედოფლის წყაროს სიღნაღის და გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფლებში. მოსავალი საწარმოებს 5000-მდე მევენახემ ჩააბარა. რთველის საკოორდინაციო შტაბში დარეგისტრირებულია 300 ღვინის კომპანია, რომლებიც პროცესში ეტაპობრივად ჩაერთვებიან. შეუფერხებლად მიმდინარეობს სეტყვის შედეგად დაზიანებული ყურძნის ჩაბარებაც. დასეთყვილში მიდის დაზიანებულ იბარებენ 90 თეთრად, რომლითაც კმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ ეგ თუ არა სხვა ვერაფერი ვერ იქნებოდა. Ვისაც დაზღვეული არ ქონდა, თავრობა გვიდგა გვერდზე და გვეხმარება რაღაც. Კარგად მიდის, ნორმალურად მიდის რთველი. ვიღებთ დღესდღეობით მოსახლეობისგან გაწეთილი და საფერავი შიშის ყურძნებს. შეუფერხებლად მიმდინარეობს ყურძნის გადამამუშავება. Da, დღემდე მიღებული გვაქვს 2000 ტონაზე მეტი ყურძენი და კიდევ აპირებთ 6,000-7,000 ტონაზე ყურძნის მეც კიდევ მიღებას. სიღნაღის და დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტებთან ერთად აქტიურად დაიწყო რთველი გურჯაანის მუნიციპალიტეტში. ძალიან აქტიურობს კერძო სექტორი, რომელიც იბარებს წიფე ყურძენს, ამავდროულად დასასრულს უახლოვდება სეტყვისგან დაზიანებული ყურძნის გადამუშავება, რომელსაც სახელმწიფო იბარებს ფიქრობ რომ ერთ-ორ დღეში ეს ყურძენი სრულად დაბინავდება. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში საერთაშორისო კონფერენცია გაიხსნა სახელწოდებით მეორე ენის სწავლასწავლება მულტილინგური განათლების კონტექსტში. კონფერენციაში ქართულ სპეციალისტებთან და ექსპერტებთან ერთად 23 ქვეყნის 132 წარმომადგენელი მონაწილეობდა. შეხვედრისას აღნიშნა, რომ მულტილინგური განათლების მიდგომები განსაკუთრებით აქტუალურია ისეთ ქვეყნებში, რომლებშიც ეთნიკური უმცირესობები არიან დასახლებულები. Konferenția ეხება მეორე ენის სწავლების საკითხებს მულტილინგური განათლების კონტექსში. ეს საკითხი მეტად მნიშვნელოვანია და აქტუალური საქართველოსათვის, გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ უნდა იცოდეს სახელმწიფო ენა, მათ შორის ეროვნულმა უმცირესობებმა. ასევე კონფერენციაზე წარმოდგენილია მოხსენებები საზოგადოდ მეორე ენის სწავლების საკითხებთან დაკავშირებით. Roamingis გამარტივების პერსპექტივა საქართველოსთვის კომუნიკაციების კომისიამ საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროსთან ერთად ევროკავშირის roamingis ერთიან სივრცესთან საქართველოს მიერთების მიზნით ჩატარებული კვლევის შედეგები მობილურ ოპერატორებს გააცნო. კვლევა შესაბამისი სამართლებრივი თუ ეკონომიკური საფუძვლების მომზადებას და საქართველოს და ევროკავშირს შორის განხორციელებულ საერთაშორისო ზარებზე roamingული ტარიფების შემცირებას ემსახურება. Komunikacijas komisija ekonomikas და მდგრადი განვითარების სამინისტროსთან ერთად ახორციელებს პროექტს, რომლის მიზანიც არის იმ სამართლებრივი და სარეგულაციო მექანიზმების შემუშავება, რომელიც საშუალებას მისცემს ჩვენს ქვეყანას გაერთიანდეს, ინტეგრაცია მოახდინოს ევროკავშირის ერთიან roaming-ულ სივრცეში, რაც გულისხმობს ჩვენი მოსახლეობისთვის, რომ ისინი შეძლებენ ევროკავშირში მოგზაურობისას ისარგებლონ იგივე პირობებით, იგივე ტარიფებით, რაც მათ თავის ლიბიაში სტიქიის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 2000 საჭარბებს არიან დაშავებულები, დაზიანებულია საცხოვრებლები და სხვა ინფრასტრუქტურა. ქარიშხალმა დანიელმა ქვეყანაში წყალდიდობა გამოიწვია, კაშხლები გაარღვია და რამდენიმე ქალაქში საცხოვრებელი უბნები წაალეკა. Ყველაზე დიდი ნგრევა ქვეყნის აღმოსავლეთით ქალაქ დერნაში დაფიქსირდა, რომელიც კატასტროფის ზონად გამოცხადდა. ადგილობრივი შინაგანსაკმეთა მინისტრის განცხადებით, დერნაში 5000-ზე მეტი ადამიანი ამ დროისთვის დაკარგულად ითვლება. Havais კუნძულზე ვულკან კილაიას აქტივობა გრძელდება, მისი ამოფრქვევა კვირას 10 სექტემბერს დაიწყო ამერიკის შეერთებული შტატების გეოლოგიური სამსახურის ინფორმაციით. ამჟამად ნაკადი მიმდებარე კრატერის ფსკერზე შემოიფარგლება. Ბოლო მონაცემებით ვულკანი საფრთხეს დასახლებულ ადგილებს არ უქმნის. საქართველოს მოჭადრაკე ქალთა ნაკრები მსოფლიოს ჩემპიონი გახდა. ტურნირის ფარგლებში საქართველოს ყაზახეთის გუნდს დაუპირისპირდა. პირველი ტურის ორთაბრძოლები დაძაბულად წარიმართა და 3 შეხვედრა ყაიმით დასრულდა. გამარჯვების ქულაკი ლელა ჯავახიშვილმა მოიპოვა, რომელმაც ამინა კაირბეკოვას 51 სვლაზე საათი გააჩერებინა. შეგახსენებთ, საქართველოს მოჭადრაკე ქალთა გუნდი იგივე შემადგენლობით მსოფლიოს ჩემპიონი იყო 2015 წელსაც. Aseti oaxalian bebi am droistui scrisoam nișulovan se așteaptă șegizlet gaițo ciuns web corte mi amit gem și dobebit heterski gane cu zobs businessi rusta viorze de cemi colega sopo oxaneșul.